Ну, როგორც ყველას მიცით, კათოლიკები და მართლმადიდებლები ამბობენ, რომ როგორ შეიძლება იესო, ღმერთი ყველაფრის, ჩასახულიყო ცოდვილის საშოში. მაგრამ ამ ხალხს ავიწყდება, რომ იესო ყველაფრის მეფე, როგორ ადგილას დაიბადა, როგორ ხალხთან ყოფდა დროს. რატომ არ შეიძლება, რომ დაბადებულიყო ცოდვილის საშოდან? უფრო სასწაული არ არის ეგ, რომ უცოდველი დაიბადა ცოდვილისგან. მთელი იესოს ცხოვრება არის, რომ უფალმა მეფემ დაიმდაბლა თავი და მოვიდა ცოდვილ ხალხთან, რათა გადაერჩინა ისინი. რომელთა წერილი ამბობს, არავინ არ არის უცოდველი გარდა იესო ქრისტეს. და კიდევ უფრო შორს მიდიან. ამბობენ, რომ მარიამი უფრო მოწყალეა, ვიდრე იესო. იესო უფრო მკაცრი არისო. და ამიტომაც მარიამთან ლოცულობენ, იმიტომ რომ უფრო ადვილად მიხვალ მარიამთან. მაგრამ ის საერთოდ არ ადარდებთ, რომ ეს ღვთის წერილში საერთოდ არ წერია. როგორ შეიძლება ქრისტიანი გერქვას და თქვა, რომ იესო ნაკლებად მოწყალეა, ვიდრე მარიამი. საწყენია. იესომ თქვა, ვერავინ ვერ მოვა მამასთან, თუ არა ჩემით. ამათმა დაამატეს, რომ ვერავინ ვერ მოვა იესოსთან, თუ არა მარიამით. ღმერთის სიტყვაში საერთოდ არ არის ნახსენები. პირველი თესალონიკელთა წერილი ამბობს, შეამოწმეთ ყველაფერი წმინდა წერილებით. და თუ ბიბლიის წინააღმდეგ მიდის, როგორც მარიამზე ლეგენდები, არ უნდა დავიჯეროთ ეგ ჩვენ. არავინ არ უარყოფს, რომ მარიამი იყო უფლის მიერ დალოცვილი. მარიამიც ამბობს ლუკას პირველ თავში. ყველა დამიძახებს დალოცვილს. და მართლაც რომელ ქალს არ მოუნდებოდა, რომ ღმერთი დაბადებულიყო მისგან. მაგრამ ასევე ჩვენ ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ არ დავამატოთ ღვთის სიტყვას. მინდა ასევე გაგახსენოთ, რომ მარიამმა იესოს შობის მერე შესაწირავი შეწირა, როგორც ლევიტელთა მე-12 თავი ეუბნებოდა. და ეს შესაწირავი უცოდվել ადამიანს არ სჭირდება. ასე რომ მარიამი თუ უცოდველი იყო, რატომ გააკეთა ეს შესაწირავი? მეორე რამეს, რასაც იძახიან, არის, რომ მთელი ცხოვრება ქალწული დარჩა. ეხლა ამაზე რომ დაფიქრდები, ვფიქრებ, რომ არაფერი ცუდი არ არის ამის თუ გჯერა. მაგრამ კითხვა არის, რატომ გჯერა? ბიბლია გვეუბნება ამას? აღსანიშნავია, რომ როდესაც ეს სწავლება დაამატა კათოლიკურ ეკლესიამ, ინტიმური ურთიერთობა იყო შერაცხული როგორც ცოდვად. და მათ აზრში უცოდველი მარიამი ამ ცოდვას არ ჩაიდენდა და იოსები როგორ გაბედავდა, რომ გაკარებოდა. ღმერთი რო გააჩინა მის მერე. რა თქმა უნდა, საერთოდ ბიბლიაში არ არის მოხსენებული, ეს არის მხოლოდ ადამიანის ფილოსოფია. პირიქით ბიბლია ამბობს, რომ ჰყავდა მარიამს და იოსებს იესოს მერე შვილები და არაფერი ცოდვა არ არის მაგაში. იესოს და-ძმები არიან მოხსენებული ბიბლიაში არა მარტო ერთხელ, მაგრამ კათოლიკები და მართლმადიდებლები იძახიან, რომ ისინი არიან ბიძაშვილები. მათეს მე-13 თავის 55 მოხდში ხალხი ამბობდნენ იესოზე. თუ ეს მარიამის შვილი არ არის და მისი მამა იოსები და მისი ძმები არ არიან იაკობი, იოსე, სიმონი და იუდა, თუ ბიძაშვილები არიან, რაღაც არაბუნებრივია. ჯერ ნახსენებია დედამისი მარიამი, მამამისი იოსები და უცბად ბიძაშვილები. მაშინ ბუნებრივია ბიძაც ახსენო და დეიდაც. მოკლედ ამათმა სიტყვა ძმას მნიშვნელობად შეცვალეს. ასევე გაგახსენებთ იოანეს მე-15 თავის 25 მოხდში იესო ციტატას 61 ფსალმუნიდან მუხლი მეცხრე, უმიზეზოდ შემიწულეს. ასევე იოანეს მეორე თავის მე-17 მოხდშიც მოწაფეებს გაახსენათ 62 ფსალმუნი. შენი სახელის შური შემჭამს მე. ფსალმუნი 62 არის მესიანური ფსალმუნი. ამ ფსალმუნში კიდევ წერია: შორეული გავხდით ჩემი ძმებისათვის და უცხო დედა ჩემის შვილთათვის. და გვახსენდება იოანეს მე-7 თავის მე-5 მოხლი. არც მის ძმებს ჯეროდათ მისი. ეს არის პარალელი მესიანურ 62 ფსალმუნთან. იოანეს მეორე თავის მე-12 მოხლში წერია, რომ იესო წავიდა კაპერნაუმში დედამისთან, ძმებთან და მოწაფეებთან ერთად. და თუ ბიძაშვილები იგულისხმება და არა ძმები, რატომ არ არის სიტყვა ბიძაშვილი დაწერილი ბერძნულად? ბერძნულში არის სიტყვა ბიძაშვილი, რომელიც შეიძლებოდა სახარების მწერლებს გამოეყენებინათ, რათა ჩვენ არ დავდნეულიყავით. იმიტომ რომ თქვენ რომ წაიკითხავთ ამას, თქვენ ვერ მიხვდებით, რომ ძმები არ იგულისხმება. ეკლესიამ უნდა გითხრას, რომ არა, აქ ძმები კი არა, ბიძაშვილები იგულისხმება. და ესე იგი ბიბლია არ ყოფილა თქვენი ავტორიტეტი. მაგალითი რომ მოვიყვანო. თქვათ, თქვენ უთხრათ ვიღაცას წყალი მომიტანეთ. და მე რომ მოვიდე და ვუთხრა, არა, წყალი მომიტანე კი არ თქვა, არამედ წყალი წაიღე. ესე იგი მე ვხსნი თქვენ რა თქვით და თქვენ არ გაცლით, რომ თქვათ მართლა რას გულისხმობთ. ასე იქცევიან ეკლესიის უფროსებიც. მესამე არაბიბლიური მოსაზრება არის, რომ მარიამმა სიკვდილი არ გაიარა. არამედ ღმერთმა აიტაცა სულით და სხეულით. ეს მე მგონი მართლმადიდებლებს არ სჯერათ,
ეს კათოლიკური მოსაზრება, რომელიც 1950 წელს გახდა დოგმა. და ეხლა მარიამ იზის იესოს მარჯვნივ და ჩვენი შუამდგომელია. რატომ? იმიტომ რომ იესო მკაცრია და დედამისს უფრო მოусმენს. ეს მე ვფიქრობ ძალიან სატანურია. და თუ მიაქცევთ ყურადღებას, ეკლესიებში ქანდაკებები რომ აქვთ მარიამის და იესოს, იესო სულ პატარა ბავშვია მარიამის ხელში. თითქოს თვითონ პატარა დარჩა და დედამისს ეკითხება ყველაფერს. ბიბლია ამბობს, რომ მხოლოდ ერთი შუამავალია და ეს არის უფალი იესო ქრისტე. არ ჭირდება იესოს სხვა შუამავლები. ასევე ბიბლია ამბობს, რომ მხოლოდ ორ ადამიანმა არ გაიარა სიკვდილი, ელიამ და ენოქმა. და რა თქვენ ფიქრობთ, რომ იესოს დედას ატაცება არ ჩაიწერებოდა? და ვისაც გონია, რომ იესო არის ძალიან მკაცრი, ეგ ნიშნავს, რომ ის იესოს არ იცნობს და ბიბლია არ წაუკითხია. ალბათ როგორც ტკენენ ეს ხალხი იესოს გულს თავიანთი არაბიბლიური მოსაზრებებით და მარიამსაც რომ ცოდნოდა ძალიან გული დასხდებოდა. ჩვენ ვიკითხოთ ბიბლია ღმერთის სიტყვა და არანაირ ზღაპრებს და ლეგენდებს არ მოусმინოთ. ყველაფერი შევამოწმოთ ბიბლიით. მადლობა. და ეს არის თეოლოგია, იქ ინსტიტუტში რაც გასწავლენ, იქ ლიბერალიზმი არის, არაფერს არ გასწავლენ, წიგნები გვაქვს, ყველაფერი არის ინტერნეტში არის და შენი იმისთვის ეს კარგია, კარგად გამოიყენებ. გაიხარე და დიდი მადლობა. და სამწუხაროა, რომ ასე არ უყურებს არც მართლმადიდებლობა და არც კათოლიციზმი, იმიტომ არის ეგ ოფიციალური სახელმწიფო რელიგია და ძალიან ბევრი ცუდი დაგვიტოვა მაგან, როცა ეს კონსტანტინემ სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა და ეგონა ახლა ამით რამეს კარგს აკეთებდა 300 წელი რო დევნიდან ქრისტიანობას, ფიზიკურ დევნაზეა ლაპარაკი. შემდგომ ამისა ამან თავის ოჯახის რელიგიად გამოაცხადა ესა და იგივე ოჯახის რელიგია იყო ბაგრატიონებში ესა. ეს არ იყო მოსახლეობის, ეხლაც ეს წარმართველი პრივილეგირებული კლასის რელიგია არის და ფუფუნებაში ცხოვრობენ და მონები ყავთ მორწმუნეები. აი რატომ არის ეს არასწორი. ქრისტეს ეგ არ უთქვია რომელიმე სეკულარულმა პიროვნებამ სახელმწიფო რელიგიად აქციოს ქრისტიანობა და დაამახინჯოს. იმიტომ რომ თეოკრატია აღარ არის უკვე მას მერე რაც ისრაელმა ერმა მეფე მოინდომა, წყობილება, ღმერთმა ნელ-ნელა დისტანცირება მოახდინა და დისტანცირების ადგილზე თავისი ხალხი წამოაყენა. და ეს ინსტიტუტიც აღარ არის. ეგეც გაუქმდა. წინასწარმეტყველების ინსტიტუტი აღარ არის. იმიტომ რომ ყველაფერი შეკრებილია, ჩაწერილია და ყველა ენაზე მოწოდებულია. შესაბამისად თითოეული ჩვენთანგან რწმენის კაცს ჭირდება მორწმუნეს ბიბლიის ცოდნა, ისევე როგორც აქ ადგილები იქნა გამოყენებული და მინიშნებული ბიბლიიდან. ბიბლია განიმარტება ბიბლიის გარშემო და არაფერი არ დავამატოთ, იმიტომ რომ თუ დავამატებთ, მოიხსენებათ, რამდენი წყული გაგვიჩნდება ჩვენ და გამოვაკლოთ, სიცოცხლე გამოვაკლოთ. ესეც ბიბლიაშია ჩაწერილი. ამიტომ ჩვენი მასა უწიგნური არის ბიბლიასთან მიმართებაში და იგი ენდობა უფრო სახელმწიფოს მიერ დადგენილ ეკლესიას და თავს იმის იმართლებენ, რომ ეს ისტორია, ჩვენი მამა-პაპები და ასე გზააბნეულები რწმენის ამ ბინდმუჩი დადიან ისე რომ გარდაცვალების დროს არც კი იციან რა ელოდებათ წინ. ამიტომ საჭიროა მორწმუნემ თავისი რწმენა ბიბლიაზე დაყრდნობით შეამოწმოს და არ არის საჭირო რაღაცა დოქტრინების გაერთიანებებში შესვლა და ვიღაცების რელიგიური ლიდერების ნაჩხაპნების სწავლა. აგერ გვაქვს ბიბლია ყველა ენაზეა გასაგები ხო, ყველა ენაზე არის, ვინც იცის ენა გაიღრმაოს ინგლისური, ლათინური, ბერძნული. ეს ჩვენზეა დამოკიდებული, ამის საშუალება არის ინტერნეტში. ბერძნულსაც ისწავლით, ძველსაც, ლათინურსაც იმდენს, რომ წაიგითხო ტექსტი. ყველას ან გაუადვილდება თუ სიზარმაცეს დაძლევს, ვისაც ჭირდება ესა და ასე რომ მაგარი მკრეხელობაა, როცა იესო ქრისტეს ჩაანაცვლებს მარიამი და მერე ზღაპრებით და ლეგენდებით, ისეთი ლეგენდებით ამაღლებენ, რომ მთლიანად დაგავიწყდებათ იესო ქრისტეს, დანაშაულია ამას აკეთებს სწორედ სატანა, მოწინააღმდეგე, რომელიც პირდაპირ გამეფებულია იმ სახელმწიფო წარმომადგენელ რელიგიაში, რომელსაც კათოლიკები და მართლმადიდებლობა ქვია. აი ეს არის. ამიტომ გავემიჯნოთ მას რწმენის საკითხში და სხვა დანარჩენი ახლა ჰუმანიზმიდან, ახლა თუ ჩაული ეკლესიას, რა პრობლემაა ეს? ქვას ხო არ ესვრი. შენობაა ეგა და ჭიდება ადამიანს, მაგრამ რწმენის საკითხში თქვენ ამ რწმენას ვერ მიიღებთ საღვთო წერილის სიტყვებს, ვერ გაიგებთ იმ გაერთიანებაში, რომელსაც კათოლიკები და მართლმადიდებლები ქვია, თორე ისე ვისაც უნდა მივიდეს მათ და არც უნდა იკამათოს ადამიანმა რწმენის საკითხებში. რწმენაზე არ კამათობენ, რწმენას წარმოაჩენენ, რწმენას ქადაგებენ, რწმენით მოქმედებენ. და რწმენის არგუმენტირებული მტკიცება ეგ მინიშნება იმისა, რომ შენ ამ რწმენას არ ფლობ. ამიტომ ესენი მტკიცებებში არიან, იცი რომ დაждდებიან და ცხოვრება კიდე ნახეთ საქართველოს ყველაზე ძალიან კარგი მაგალითი არის. მანდრო რელიგია გრიალებს, ახლა ყველანაირი რელიგია არის მანდა, მაგრამ ყველას აკონტროლებს მართლმადიდებლობა. პრავოსლავია.
შევცვალოთ პრავასლავია, პრავა სლავიც. განვადიდოთ ჩვენი უფლებები. ესე იგი, მართლმადიდებლობა განადიდებს თავის უფლებებს და მორწმუნეები ამინს უძახიან, რომ განდიდებულია უფლებები იმ ორგანიზაციისა, რომელსაც სამღვდელო ჰქვია. ხოთი ეს მღვდლებისა და მათი ორგანიზაციის განდიდება უფროა, ვიდრე ქრისტეს თაყვანისცემა, იმიტომ რომ ქრისტეს სიტყვები მანდ არ ისმის. აქ არის წესები, საზეპიროები, დღესასწაულები, წმინდანები, რიტუალები, ცერემონიალები. ქვეყანა კი მთლიანად ნახეთ რას დაემსგავსა. ეს რაღაცა საშინელება არის.